აქცია ბათუმში, პროტესტი ტბელა ბუსერიძის ქუჩის 67-71 ნომერში მდებარე მშენებარე კორპუსის მესაკუთრეებმა გამოხატეს. მოქალაქეებმა სამშენებლო კომპანია H ბათუმი სამშენებლო ვადების დარღვევაში დაადანაშაულეს და კომპენსაციები მოითხოვეს. განაცხადეს, რომ ხელშეკრულების მიხედვით მშენებლობა 2022 წელს უნდა დასრულებულიყო, თუმცა მოტყუებულები აღმოჩნდნენ. სწორედ ამის გამო ისინი ამ დრომდე ქირით ცხოვრობენ. კომპანიის იურისტის განცხადებით, მშენებლობის ნებართვა 2025 წლამდე აქვთ. Ata Beridze im misezebze saubrobs tu ris gamo gakhangrtslibda vadebi. ორი წლის წინ უნდა დასრულებული იყო, უნდა შევსულიყავით სარემონტო სამუშაოები უნდა შეგვესრულებინა, უკვე დიდი თხნის ცხოვრები უნდა ყოფილიყავით, მაგრამ ყველა ეტაპზე და ყველა მოსვლის ჯერზე, ანუ არის სრულ დაპირებები, 6 თვეში იქნება და ეს 6 თვე უკვე გრძელდება 3 წელია თითქმის. დამფუძნებლები არიან არჩილ ბერიძე და ზურა ველიაძე. ჩვენ ყველა აქ შეკრებილებს გვინდა რომ შეგხვდნენ, გაგვესაუბრონ, დღესაც მოსულები ვართ. არავინ არ გამოსულა, არ გაგვსაუბრებია. გვინდა მივაწვდინოთ ვინმეს თუნდა სახელმწიფოში, ვინც ამას აკონტროლებს და რაღაცა, რომ ჩვენი ხალხის პრობლემა გაითვალისწინონ. 2022 წელს უნდა ჩაგბარებოდა, ფული გადახდილი გვაქვს. აი ველოდებით, აი ფასადს ასრულებენ უკვე 6 თვეავითო, მაგრამ არავინ არ მუშაობს. რამდენჯერაც მოვედით, ერთი და იგივე დაპირებები, ქირაში ვცხოვრობ და მინდა რომ მალე დამთავრდეს. ლიფტი შეკვეთილი აქვს, ეს გითხრა უბრალოდ, მაგრამ არ აქვს. მშენებლობაზე ობიექტი, სადაც ჩვენ ვკითხეთ, არის ნებართვა გაცემული 2025 წლის აგვისტოს ჩვენამდე. ამ ნებართვის მოხედების ქვეშა, ანუ გასა დამატებით იქიდან გამომდინარეობს, იყო მთელი რიგი შეფერხებები, პირველ რიგში გაზიფიკაციასთან, ელექტროფიკაციას და რაც არის სემეკის დაბრუნება, სემეკის გადაწყვეტლების საფუძველზე და აი ამ გადაწყვეტლების მიღებას და ნებართვას ველოდებით ამ გაზიფიცირების და ელექტროფიკაციის მხრივ და დანარჩენ მიდის მშენებლობა ჩვეულებრივ, ბატონო. პანდემიის პერიოდში ამ მშენებლობის პროცესმა განიცადა მთელი რიგი ცვლილებები, შეფერხებები, შეჩერებები და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ამ ეგრეთ წოდებულმა დაპაუზებამ გამოიწვია ჩვენს მიერ ვადის გაგრძელების მოთხოვნა მერის მიმართ და რაღაც და რა თქმა უნდა მერიამ დაგმოყოფილა შესაბამისად ის შეზღუდვები მოგვიხსნა, რაც იყო რაღაც მშენებლობის ნაწილში. წინაპირობას იმისა, რომ ლეფტი დამონტაჟდეს, არ არსებობს, გარდა იმისა, რომ ჯერ სხვა სამუშაოები უნდა დასრულდეს და ამის შემდეგ მოხდება ლეფტის დამონტაჟება. კომპენსაციის საკითხი ახლა უფრო სამართლებრივ შეფასებითია და შესაბამისად ნაწილში საუბრობს ორგანოებს ახლა